ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. ის რეჟიმი, რომელსაც დღეს აყალიბებს ოცნება, სისტემური კორუმპირებული, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის გარეშე შეუძლებელია. თქვენ რა გონიათ, ხე ივანიშვილი თავის ფულს ხარჯავს? ნებისმიერი ავტოკრატია ძალიან ძვირია. ძალიან ძვირი შესანახია. ამიტომ შეუძლებელია ასეთი თანამშრომლობის გარეშე სისტემურ მსხვილ ბიზნესთან, რომ მათ ეს შეძლონ. ამიტომ სისტემური მსხვილი ბიზნესი, რომელიც ხმას არ იღებს და ჩუმად არის, ეს ამ რეჟიმის პარტნიორია და მათ ძალიან კარგად უნდა ესმოდეთ და ისიც არ უნდა გაუკვირდეთ ხვალდას ეგ სანქციები ზოგიერთებს რო დაეწევათ. იმიტომ რომ სხვანაირად ყველას ძალიან კარგად ესმის ფულის გარეშე, სწორედ თქვი, follow money. ეს ძალიან კარგად იციან ეს სად მივა და ეს არ არის რაღაც ასეულობით ადამიანი. ეს არის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ამ ფულის, ამ რეჟიმის სპონსორებად ჩამოყალიბდნენ, იმიტომ რომ აი ამ სისტემური კორუფციული სქემის ნაწილები გახდნენ ბუნებრივი და მათ მოუწევთ კრიტიკულ მომენტში გადაწყვეტილებების მიღება, ან ჩაყვებიან ამ რეჟიმს, ან დადგებიან ხალხის გვერდით. ხალხის გვერდით დადგომა არის ის, რაც მათ გარკვეულ იმუნიტეტს შესწევს.